მოგესალ მებით ჩემო კარგებო. დღეს საშემონო განცხადებას გავაკეთებ ჩვენს ქართულ ემიგრანტულ გაზეთთან ქართულ ფესვებთან დაკავშირებით. ვინც არ მიცნობს, უბრალოდ წარდგები ივანი სიბოშვილი, ქართული ემიგრანტული გაზეთი ქართული ფესვების დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი. გაზეთი სექტემბრიდან განახლდება. შემოგვიერთდით მეგობრებო, ითანამშრომლეთ ჩვენთან. მოიწონეთ ჩვენი გვერდი ქართული ფესვები. აუცილებლად დავდებ ლინკს ვიდეოს დაბლა კომენტარში. მოიწონეთ, გავრცელეთ, გააზიარეთ. ეს არის ემიგრანტული გაზეთი მრავალფეროვანი თემებით. ძალიან საინტერესო. ძალიან მიყვარხართ. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.